პირველი კონკურსის ბოლო მონაწილე გუნდი ხარაგაულის გუნდი ჭირიმე. Mehmet it is a Vesinashia გაზრდილი მისიითა და შემცირებული ნისით ხარაგაულიდან დედაქალაქში უკვე ამბიციებით ჩამოსული გუნდი ჭირიმე. თუ არ იცი დარება ვერ დაეტევი შეუპატრონო სახლში. რა იყო ბექა, რატო გოჭლობ? ვიღაცა ბოტია და მეტაკა ბიჭო მოტოციკლებით. ხო, უნდა ამ მომენტია წვიმბირი, მაგრამ შემეცოდა ახლობელი ღოლი აღდარი და ela ici rom dari golia chantaz ezera uglobobo zilpaso megobrebo dges tsina tamashisgan gasxovebit misamartis kitkhva ar dagvjirda ise movagenit Tbilis. Au, ești dacutanjaus dres. Ajau, dacutanjaus. Ai, god. Ține tamașe, ca spida romatare. Pecat, gai, god. Ისა თუ ატყობთ ბიჭებო, რომ წინა თამაშისგან განსხვავებით, დღეს წამყვანები რაღაც უფრო თბილად გვიღივიან. კი, კი, კი. გაგვიღიმებ, ენაბა, სხვა რა გზაგთ. იმისდეს და ფორი ამ სეზონს ვაფშე არ თამაშობ. ბაღდადი კიდე წინა თამაშზე გავარდა. სხვა ვიღავთ ახლა ამას, ჩვენზე მეტი ახლობელია განა. სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ ჩვენი სადებიუტო გამოსვლა ხარაგაულშიც დააფასეს და აგერ ბექას სამსახური დააწყებინეს. კი, ხარაგაულის სიმღერის გუნჩი ჩამრიცხეს. ნახევარ განაგვეცე. ასე მითხრეს ჯერჯერობით, მეტი საშუალება არ გაქვს და მართობის სამღერებს აღები ხომეო. ესე გიორგი, შე რატო არაფერს ეუბნები? რა გჭირს, რა ენა ჩაგივარდა? რა ვიცი ბიჭო, მგონი შეყვარებული ვარ რა. ვისე? დამშვიდდი ბექა, შენზე არა. წამყვანზე. ეი ვიცხე, არაფერი გამოგივა. რატო ვითომ, შეყვარებული ეყო ლება? შეყვარებული ეყო ლება ბიჭო, აბა ვინ გააჩერებს ასეთ ლამაზ ბიჭს მარტო? ისე გიორგი, სიმღერა რომ უმღერო, მე მგონი არ იქნება ცუდი. ჩაგვირთეთ ერთი მუსიკა. აი, აი, აი. კაცმა თქვა უმღეროთო, შემეტენოთო კი არა. სხვა ფონოგრამა მაინც არ გვაქვს და გიტარა? გიტარა გვაქვს, მაგრამ ვინდო უკრავს? ამან იცის. და შენ რა იცი რომ მაგან იცი? ვიცი. აბა ჯიმის ხვილა დაარქმევდე. ბიჭო, ახალი ესულ მათქვიეთ, გეხვეწები. მე აქ ხარია მოსული, რა გინდა? თქვენ თუ იცით გაბუს ბენც და ქუთაის რა აქვს საერთო ერთმანეთთან? ო, რა აქვს? რა აქვს ამაყო ქუთაის? ნუ, გელათი. და ვისი თამაყობს გაბუს ბენდი? გელათი. გამარჯობა შენ. მე ვიფიქრე ახლა. კარგი. კარგი, დამშვიდით ბიჭებო, მოდი გავაგრძელოთ ძველ სტილში და მაყურებელს კიდევ უკეთ გავაცნოთ ხარაგაული. აი, ხარაგაულში ცხოვრება დუხს. ნუ შეგენაცვალე დუხს ნამდვილად რა. ნამდვილად, ნამდვილად. კარგად ამოურიეთ, კარგად ძირზე არ მიიგრას. ხარაგაული სხვა მუნიციპალიტეტებთან შედარებით ყველაზე მეტად სუფთა ქალაქია. სუფთა იქნება, ბაბა, კვირაში სამჯერ ვანს და. ბექა, გეხვეწები, გადი კულისებში და დაგველოდე რა. ბიჭო, რა მინდა კულისებში წახან, იქ ჩემ ხელა კრაზანა დევინა. ბექა, ეკრაზანა კი არა, გორისკა ხურას კაპიტანია შოთა.
Shota. Vici Shota. Mara gori gashuashi ari. Shota Rustaveli ari go. Asi argo astavliden gatzo. Da, bolos tsulpaso megobrebo. Kharagauli dedamitsis gerdzis garshemo shedarebit nelabrunavs. Amitom minda visargeblo shemtkhovebit da qelas mogilotso damdegi 1948 tseli, romelis kharagaulshi su randomime tsutshi shemoabijebs. Mraval akhatse tsulpaso megobrebo. Mraval javalami. Ვენსინაში ამის ხელში კიდე კარგად ხუმრობდა ხარაგაულის გუნდი. ჩინე! მადლობა ბიჭებო, ხარაგაულის გუნდი ჩირიმე, მადლობა სუხთის ხარაგაულის მუნიციპალიტეტის მერს კობა ლურსმანაშვილის გაწეული დახმარებისთვის.